მოგესალმებით თვითონ ტელემაყურებლებო, ეთერში გადაცემა მონეტიზაცია 15 აპრილის დილიდან თქვენთვის მუშაობას გიგათვაური და მონეტიზაციის გუნდი იწყებს. ჩვენი გადაცემა, დილის გადაცემა და შუადღის გადაცემის ფორმატი ძალიან დიდი დოზით ეთმობა განახლებად ენერგიას, მწვანე ენერგიას და ჩვენ გაჟღერებული გვაქვს, რომ ეს მიმართულება არის ჩვენი აზრით ერთ-ერთი უმთავრესი ეკონომიკის დამაფორსირებელი, იმიტომ რომ თუ ნიშნავს ეკონომიკა შეზღუდული რესურსებით სწორად მართვას, რამდენად შეზღუდულს უწოდებთ ჰიდრორესურს საქართველოსაც რთულია ძალიან დიდი რესურსი გვაქვს, თუმცა ეს მიმართულება უნდა იყოს წამყვანი, თუმცა ქვეყანაში მიმდინარე ეხლაც და წარსულშიც მოკლე წარსულშიც მიმდინარე პრობლემების ფონზე, იმიტომ რომ შეგვიძლია თავმოთ უწოდოთ ამ პრობლემას, რთულდება ამ ყველაფერზე საუბარი, თუმცა დღევანდელი ჩვენი გადაცემა მიეძღვნება დარგის გულიდან მოწვეულ სტუმარს და კომპანიას, რომელსაც უშუალოდ პულსზე უდევს ხელი და გვეტყვის რა სიტუაცია და რეალურად რა მდგომარეობაა ჰიდროენერგეტიკაში და რამდენად პერსპექტიულია ის. დავით ტყებუჩავა, Gross Energy Group-ის საოპერაციო დირექტორი, დიდი მადლობა ბატონო დავით, რომ დაგვთანხმდით გადაცემაში მონაწილეობისათვის და დილა ადრიან ჩვენი სტუმარი ხართ. მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ავითვისოთ ის დრო, რაც გვაქვს, რომ მაქსიმალურად მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს დარგზე და თქვენს კომპანიაზე ინფორმაცია. მოგვიყევით Gross Energy Group-ზე, ისტორიაზე და ოპერირებაზე. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. ესე იგი ჩვენი კომპანია ძალიან საინტერესო კომპანია არის, დაფუძნდა 2007 წელს და 2007 წლიდან ესე ვთქვათ აქტიურად ვადევნებთ თვალყურს და მუშაობთ განახლებადი ენერგიის სექტორში, ძირითადად უფრო ჰიდროელექტროსადგურები და ჰიდროინჟინერია. ჩვენ ვართ საინჟინრო საკონსულტაციო კომპანია და ამავდროულად უკვე გავხდით სამშენებლო კომპანია. ვაწარმოებთ ასევე საკვლევ-საძიებო სამუშაოებს და სრული ერთი ფანჯრის პრინციპით ვთავაზობთ ინვესტორს დაწყებული ესე ვთქვათ საკვლევი სამუშაოებიდან დასრულებული სამშენებლო და გასაღებით ჩაბარებას. დიდი მადლობა რომ ესეთი კარგი რეკლამა გაგვიკეთეთ, მოგვიწვიეთ კიდევ ერთხელ. რაც შეეხება დარგს და დარგის განვითარებას, მართალი ბრძანდებით ეკონომიკისთვის და ქვეყნისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი დარგია, არა მარტო ეკონომიკისთვის, დამოუკიდებლობისთვის, ენერგოდამოუკიდებლობას აუცილებლად უნდა შევეხოთ. ვცდილობთ რომ ჩვენი პატარა წვლილი შევიტანოთ. რა თქმა უნდა, ამასაც ჩვენ სამეწარმეო საქმიანობით ვაკეთებთ, მაგრამ გვაქვს სხვადასხვა ტიპის პროექტები, რომელიც განახლებად ენერგიაში მოიცავს სოციალურ პროექტებსაც. აუცილებლად შევეხებით განახლებადი ენერგიის სხვადასხვა ტიპის ეს ვთქვათ პროექტებს, არა მარტო ჰიდროენერგეტიკას. ჰიდრო ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი და პრიორიტეტული არის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ეფექტურობა ჰიდროზე ძალიან დიდია. პლუს ამას ტექნიკური თვალსაზრისით რო ვისაუბროთ, აუცილებელია ქვეყნისთვის ეს სიხშირის დაბალანსება და ასე შემდეგ. და მოგეხსენებათ რამოდენიმე წლის წინ ჩვენს მიერ გაკეთებული პროექტი შავი ზღვის გადამცემი კაბელი, რომელიც საქართველოს დააკავშირებს უკვე ევროპას. ეს იქნება საქართველოსთვის უმთავრესი პროექტი, რათა ძალიან დიდი წვლილი შეიტანოს ქართულ ეკონომიკაში. და ქართული ნაწარმოები ელექტროენერგია გავიდეს ესე ვთქვათ ქვეყნის გარეთ, ან მივიღოთ უბრალოდ ევროპისგან ელექტროენერგია უკან. საქართველოს შეძლებს გახდეს ჰაბი და არა მარტო თავისი ელექტროენერგია გაიტანოს ქვეყნის გარეთ, არამედ მეზობელი ქვეყნების, ასე რომ ინტერესი მეზობელი ქვეყნებისაც იყოს საქართველოს მშვიდობა, გაიზრდება. ბატონო დავით, აუცილებლად უნდა გკითხოთ, რომ აი კაბელი ახსენეთ და ამ კაბელს სჭირდება უკან გენერაციის წყაროები, ხომ? და ძალიან რთულია დღეს ქვეყანაში ვითარება, იმიტომ რომ ხედავთ რომ ჯერ არ დასრულებულა ნამახვანის ქრონიკები ბოლომდე არ მისულა ეს кейსი ამ სიტყვას ვიხმარ ბოდიში მაყურებელთან აღსრულების მექანიზმები არ ჩართულა და ხედავთ რომ კიდევ გვაქვს ახალი კერა სულ ორი ხესთან დაკავშირებით და ძალიან რთული ვითარება ქვეყანაში. ერთის მხრივ კი ბატონო აპროტესტებს ხალხი გენერაციის ობიექტის მშენებლობას, მეორეს მხრივ აცხადებენ რომ არის პრობლემა და არის კომუნიკაციის პრობლემა, რომ მათთან არავინ არ მიდის და არ ესაუბრება. მოდით არ მინდა კონკრეტულ кейსზე კითხოთ და მინდა რომ ეს პრობლემატიკა ვიცით რა ბოლო დეკადებში პრობლემაა ჩვენთან გენერაციის წყაროების მშენებლობა, რომ მეორე პრობლემის მხარე არის ის რომ ხალხი აპროტესტებს ამას. აი როგორ ფიქრობთ აი იმ ხალხის გასაგონათაც რომ აუხსნათ რამდენად მნიშვნელოვანია ჰიდრო და როგორ ხედავთ აქ, იმიტომ რომ შეუძლებელია არ იცოდეთ უკეთესად ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ენერგეტიკულ ინფრასტრუქტურაზე მუშაობთ და ძირითადად თქვენი მიმართულება მაინც ჰიდროა.
საინტერესო შეკითხვაა. ესე იგი დავიწყებ იქიდან, რომ საზოგადოება გათვითცნობიერებული არ არის, რამდენად მნიშვნელოვანია ჰიდროენერგეტიკა ჩვენი ქვეყნისთვის. საზოგადოების გათვითცნობიერებისთვის მუშაობა აუცილებელია, რასაც ფაქტიურად სახელმწიფო აკეთებს. სახელმწიფომ ფაქტიურად ყველა მექანიზმი ჩართო, რათა ინვესტორს გაუადვილდეს და შეძლოს ინვესტორმა მარტივად გაიაროს ყველანაირი პროცედურა. ფაქტიურად ადგილობრივი თვითმმართველობა, სხვადასხვა ტიპის ესე ვთქვათ ხელისუფლება ჩართული არის მიმდინარე პროცესებში, რათა წინარე კვლევის ეტაპიდან დაწყებული, დასრულებული საბოლოო ესე ვთქვათ დეტალური დიზაინის პროექტამდე ადგილობრივი მოსახლეობა იყოს ინფორმირებული, რა ხდება, როგორ ხდება. შეუძლებელია პროექტი ისე განხორციელდეს, რომ მაგალითად კვლევითი ჯგუფი არ ჩავიდეს, მათ არ შეეკითხოს. შეუძლებელია მიწების საკითხი ესე ვთქვათ წინასწარ არ იყოს რეგულირებული და ინვესტორმა ისე განახორციელოს. ამიტომ გარკვეული პრობლემები, რომელიც არის წარმოშული, არის ხელოვნური. რა თქმა უნდა, არის გარკვეული ესე ვთქვათ გადაცნობები ინვესტორის მხრიდან, რაც ძირითადად გამოიხატება იმაში, რომ სოციალური პროექტები არ არის უფრო მკაფიო. მოგეხსენებათ ახლა ბენეფიტები არ არის განსაზღვრული. რა თქმა უნდა, რაშიც სახელმწიფომ მიიღო კარგი ესე ვთქვათ გადაწყვეტილება, რომ საკანონმდებლო ბაზის საფუძველზეც კი დაარეგულირებენ ამ ყველაფერს. და ეცოდინება უბრალოდ ადგილობრივ მოსახლეს, რას მიიღებს, რა სარგებელი იქნება მისთვის, გარდა იმისა, რომ იქ აშენდება, რომ ადგილობრივი ესე ვთქვათ ეკონომიკური დოვლათი შეიქმნება ადგილობრივ მუნიციპალიტეტში. მოგეხსენებათ ჰიდროელექტროსადგურების შენდება ისეთ რეგიონებში, სადაც განვითარება შედარებით ნაკლებია ვიდრე დედაქალაქი და მსგავსი ტიპის პროექტები, მსგავსი ტიპის რეგიონებს ესე ვთქვათ შედარებით უფრო მეტ დოვლათს უქმნის და აძლევს იმის საშუალებას, რომ შეიქმნას ინფრასტრუქტურა, რაც აუცილებელია კეთილდღეობისთვის და უკეთესი ცხოვრებისთვის. რაც შეეხება საზოგადოების ინფორმირებას, მე ვიტყოდი, რომ ჩვენი კომპანიის ერთ-ერთი მთავარი ძირითადი, ესე ვთქვათ, POD ესე ვთქვი. აი როგორ მუშაობთ? აი გვინდოდა მეკითხა, იმიტომ რომ როგორ მუშაობთ? აი რა ეტაპებია, იმიტომ რომ ალბათ ყველაზე სენსიტიურია ის, როცა ვეხებით ჰიდროს, იქ უკვე მეორე პლანზე გადადის საინჟინრო და ტექნიკურ, ეკონომიკური ბენეფიტები, აი უფრო სოციალური მიმართ, აი როგორ ხდება კომუნიკაცია და ამ ინფორმაციის მიწოდება ადგილობრივ მოსახლეობასთან. დიახ, კვლავ დაუბრუნდები ისე ჩვენ კომპანიას, იმიტომ რომ ჩვენი კომპანიის ძირითადად განმასხვავებელი ნიშა არის ის, რომ ჩვენ ვართ პირველ რიგში ადამიანები, არ გვავიწყდება და პროექტის განხორციელების დროს პირველივე სტადიაზე მივდივართ და ადგილზე ვიზიტით ვახორციელებთ, ვნახულობთ ადგილობრივ მოსახლეს, საზოგადოებას თავიდანვე ვუხსნით გარკვეულ რისკებს, გარკვეულ ესე ვთქვათ ბენეფიტებს, რაც შეიძლება მათ მიიღონ. მოგეხსენებათ, მცირე ჰიდროელექტროსადგურებს გარკვეულად არ აქვს გარემოზე მოქმედების ესე ვთქვათ. აღნიშნოთ, რომ ეს კონკრეტული кейსი არის მცირე. დიახ. მცირე ხეზებზე, როდესაც არის ესე ვთქვათ საუბარი, აქ გარემოზე მოქმედების ნაკლები რისკები გვაქვს, არ გვაქვს ფაქტიურად ესე ვთქვათ დიდი რეზერვუარები, რაც ესე ვთქვათ გარკვეულ როლს თამაშობს გლობალურ დათბობაში და ასე შემდეგ. თუმცა დიდი რეზერვუარები და დიდი ჰიდროელექტროსადგურები აუცილებელია ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის და მივესალმებით ჩვენ ნამახავნის პროექტის განვითარებას და ასე ვთქვათ სხვა დიდი პროექტების განვითარებას. ამ მცირე ელექტროსადგურების განვითარების დროს გვიწევს ადგილობრივ მოსახლესთან, თუმცა ძირითადად ისეთი ადგილები არის, სადაც მოსახლეობა არ ცხოვრობს და როდესაც ხედავს საზოგადოება, რომ აქ რაღაცა ვითარდება, მაშინ ხდება იმ ადგილის დაინტერესება. ესეც საინტერესოა და კარგია, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მოსახლე ბრუნდება იმ ადგილას. ჩვენ მქონდა მსგავსი ტიპის შემთხვევები აჭარის რეგიონში, სადაც შევძელით შეგვექმნა ისეთი პროექტები, სადაც მოსახლე დაბრუნდა სოფელში. რამოდენიმე კომბლი ესე ვიტყვი დაბრუნდა, დღეს მოცემულ რეგიონში კვლავ ხორციელდება და უკვე მოსახლის საზოგადოებიდან წამოვიდა ინტერესი, რომ გაგვეკეთებინა ახალი პროექტები და მოგვეძია ინვესტორი. გვაქვს მსგავსი პროექტები სვანეთში, გვაქვს მსგავსი პროექტები სხვადასხვა რეგიონებში და რეგიონიდან რეგიონში ინფორმაცია ძალიან ადვილად ვრცელდება. მოგეხსენებათ word of mouth, როგორც იტყვიან, ძალიან მარტივია, როდესაც ადამიანი ხელშესახები ხდება მისთვის დოვლათი და ეს ბენეფიტები რაც შეიძლება მიიღოს. ის ავრცელებს ამ ინფორმაციას და მიდის მასთან. აუცილებლად უნდა შევეხო იმ ესე ვთქვათ სარგებელის მკაფიობას, რასაც ინვესტორები ესე ვთქვათ გარკვეულწილად ხან თავაზობენ, ხან არა. ჩვენ შემთხვევაში ინვესტორი, როდესაც მოდის ჩვენ კომპანიაში, ვუხსნით, რომ გარკვეულად უნდა იყოს ჩამოწერილი და ხელშეკრულების დონეზე უნდა იყოს ეს დაფიქსირებული. ვცდილობთ, რომ ადგილობრივ მოსახლეობას შევაქნევინოთ გარკვეული იურიდიული ესე ვთქვათ კავშირი, ეს შეიძლება იყოს არასამეწარმეო იურიდიული კავშირი. და ეს ყველა სარგებელი ზოგადი ესე სახის მიიღოს ყველა მოსახლემ და არა კონკრეტულად ერთმა პიროვნებამ. რაც ესე ვთქვათ, ადრეულ
ჟამს იყო მსგავსი ტიპის ისინი, როდესაც გარკვეულმა პირებმა მიიღეს სარგებელი და ეგრეთ წოდებული სოფელი დარჩა უყურადღებოდ. ან ვერ მიიღო სოფელმა ის სარგებელი, რაც უნდოდა რომ მიიღო. ეს უკვე იურიდიულად დამუშავდა და ეს მექანიზმი უკვე ფაქტიურად სრულყოფაში მოდის, რომ უკვე ინვესტორმა შეძლოს გაერთიანებასთან, კოოპერატივთან, არასამეწარმეო იურიდიულ პირთან, შეიძლება შეზღუდული პასუხისმგებლობის პირთან გააფორმოს ხელშეკრულება და ხელშეკრულებაში ჩაიდოს და იურიდიულად გამყარდეს ყველანაირი ურთიერთობა. ძალიან საინტერესოა. აი, ვინაიდან ამ საკითხს ვეხებით, რაც ძალიან სენსიტიურია, როგორც შესავალში ვახსენე, ხომ არ აფრთხობს გარკვეულწილად, მოდი პირდაპირ ამ ტერმინს ვიხმარ, აი მსგავსი მიდგომა ინვესტორს, იმიტომ რომ მინდა რომ ძალიან ეს თემა გავშალოთ. ის ანუ ინვესტორის შემოსვლისას ვახვედრებთ უკვე პირველ ხარვეს, რომ შენ რაღაცა ვალდებულებებს დამატებით რაღაცები უნდა გაკეთო. ეს არის სტანდარტი, თუ ეს არის რაღაცა ჩვენთან მიღებული ფორმა. როგორ ხდება ეს ჰიდრომიმართულებით მშენებლობა უკვე განვითარებულ ეკონომიკებში? არის ეს ნაწილი ინტეგრირებული ავტომატურად? ესე იგი, აუცილებლად უნდა ვიღოთ სხვადასხვა ქვეყნის მაგალითები. თუ ავიღებთ ევროპის წამყვანი ქვეყნების მაგალითს, მოგეხსენებათ, სრულად ათვისებული აქვთ ჰიდრორესურსები, პირობითად ნორვეგია 80%, ნორვეგია, რომელიც ფაქტიურად ვიტყვი, რომ ექსპორტიორია ძირითადად და ენერგეტიკის ბაზარს ფაქტიურად აკონტროლებს. აუცილებელია მათი, ესე ვთქვათ, მაგალითები, როგორც თქვენ ახსენეთ, кейსები გადმოვიტანოთ და ჩვენ, ესე ვთქვათ, ყოველდღიურობაში დავნერგოთ. რაც შეეხება ინვესტორს, რომელიც მოდის ჩვენთან, უშუალოდ საქართველოში, მას პირველ რიგში ხვდება ეკონომიკის სამინისტრო და ის, ესე ვთქვათ, განვითარებული გუნდი, რომელიც უკვე ფაქტიურად ყველაფერში ერკვევა და მათ შეთავაზეს უკვე CFT მექანიზმი. ეს მექანიზმი ზუსტად ითვალისწინებს, რომ ინვესტორმა მოახდინოს ყველა იმ რისკის, ყველა იმ შესაძლებლობების სოციალური პროექტების გაანგარიშება და მის საფუძველზე წარადგინოს სახელმწიფო შესყიდვის გარანტიაზე არსებული ფინანსური გაანგარიშება. თუ ეს ფინანსური გაანგარიშება უკუგებაზე მიდის, რა თქმა უნდა, სამეწარმეო საქმიანობა არის, ცდება გარკვეულ პროცენტულ მაჩვენებელს, ინვესტორს უღირს, რომ ეს სოციალური პროექტი განახორციელოს. ანუ ჩადებულია თავიდან. რა თქმა უნდა, თავიდანვე ჩადებულია და პროექტი ითვალისწინებს და სახელმწიფო ამაში მაქსიმალურ კომფორტს უქმნის, ყველანაირად აზღვევს და გარკვეული ბერკეტები და მექანიზმები აქვს შექმნილი იმისა, რომ ინფორმაცია გადაამოწმოს, მოხდა თუ არა უშუალოდ კავშირი ადგილობრივ მოსახლესთან, შეიქმნა თუ არა გარკვეული, ესე ვთქვათ, ჯგუფები, მუშაობს თუ არა და ამას ადგილობრივ დონეზე, ადგილობრივი მუნიციპალიტეტი და შესაბამისი გუბერნიები აკონტროლებენ და მათი თანხმობის გარეშე არ ვითარდება, ესე ვთქვათ, პროექტი და მჭიდრო ურთიერთობა აქვს, ესე ვთქვათ, სამინისტროს, ვისურვებდით ისე ენერგეტიკის სამინისტროს თუ ემხელა დარგი არის. ძალიან კარგ პასაჟებს აჟღერებთ ახლა, იმიტომ რომ მე არაერთხელ მომისმენია ბატონო დავით ჩვენი სტუმრებისგან, რომ ამ სამინისტროს არსებობა კიდევ უფრო პირველ რიგში ნათელ სიგნალს გასცემს ინვესტორების მიმართულებით, რომ დარგი არის ცალკე კურირებს მას მინისტრი და მეორე მხრივ ალბათ უფრო ხდება მთელი რიგი საკითხების დელეგირება ამ სამინისტროს მიმართ და ეფექტურობა იზრდება. ამას არ ვსაუბრობთ მხოლოდ ახლა მე და თქვენ ორი ადამიანი, ამას საუბრობს ძალიან ბევრი ენერგეტიკაში ქართველი ექსპერტი. ბოდიში ჩაჭრისთვის, მაგრამ უნდა გამეჟღერებინა უცნაურად. არ პირველ რიგში არ დავაკნინებ არსებულ, ესე ვთქვათ, იმ პერსონალს, რომელიც მუშაობს და ეკონომიკის სამინისტროში უმაღლეს დონეზე ატარებს ამ, ესე ვთქვათ, მიმდინარე პროცესებს. უბრალოდ ეს დარგი, იმხელა დარგია, რომ იმსახურებს გარკვეულწილად ცალკეულ გამდგომას და ცალკეულ, ესე ვთქვათ, ყურადღებას. რაც შეეხება ინვესტორს, ზუსტად ინვესტორის ის ფინანსური მხარე, რაც მისი დაინტერესება არის, ის აისახება იმ, ესე ვთქვათ, ტარიფში და ტარიფი უკვე ითვალისწინებს, რა თქმა უნდა, ამ სოციალურ პაკეტს, რომელიც მან უნდა განახორციელოს და გარკვეული რისკები თავის თავზე აიღოს. ესე მოხდა, ავიღოთ თუნდაც ნამახვანის პროექტზე, იყო გარკვეულისა, არის, ესე ვთქვათ, შუახევის პროექტზე, რომელიც განახორციელდა და მილიარდ ლარამდე არის, ესე ვთქვათ, ინვესტირებული აღნიშნულ ჰიდროელექტროსადგურში და შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეალური ხულო, ესე ვთქვათ, კონკრეტული რეგიონი შეგვიძლია ვნახოთ ჰიდროელექტროსადგურამდე და ჰიდროელექტროსადგურის შემდეგ. გარკვეული რისკები, გარკვეული უარყოფითი მხარე, გარკვეული, ესე ვთქვათ, ზეგავლენა, რა თქმა უნდა, იქონია, მაგრამ ჩვენ ადამიანები, ესე ვთქვათ,
ვაზღვევთ, ჰეჯირებას ვუკეთებთ, შეგვიძლია ესე ვთქვათ, გავაანალიზოთ და ანალიზის მეთოდით გარკვეული საპირწონე ღონისძიებები განვახორციელოთ, რა თქმა უნდა, თუ ეს არ ეხება გარკვეული ისეთ ზიანს, რომელიც ანაზღაურება შეუძლებელი იქნება. კი ბატონო, ძალიან საინტერესოა, ასევე გავაჟღერო მინდა რომ ამ ხრივ ნამდვილად სამუშაოა, კი არის დელეგირებული ეკონომიკის სამინისტროზე დღეს, თუმცა ენერგეტიკის სამინისტროს ამ იმპულსის გაშვებით ჩვენ არ გულისხმობთ იმ ხალხის, რა თქმა უნდა, დისკრედიტაციას, ზუსტად ის ხალხი უნდა გადმოვიდეს და კიდევ უფრო განვითარდეს ეს ყველაფერი აქტორი. ნოლიდან მაგ ყველაფრის დაწყება, მით უმეტეს ამხელა ისტორია გვაქვს, ამხელა ცოდნა, იმ გურჰესი გვაქვს ყველაფერს თავით. აუცილებლად უნდა ვკითხოთ სხვა განახლებად წყაროებზე, მზეზე და ქარზე, როგორია კომპანიის ხედვა ამ მიმართულებით და რა გეგმები გაქვთ. სამივე ნაწილში კითხავს, როგორც ჰიდრომიმართულებით, ასევე მზეს და ქარის მიმართულებით. რას უნდა ველოდოთ Gross Energy Group-ისგან? ესე იგი, აუცილებლად უნდა შევეხოთ ამ ესე ვთქვათ, სხვა განახლებად ენერგიის წყაროებს, ასევე ბიომასასაც, რომელიც ჩვენთან ესე ვთქვათ, არც თუ ისე ეფექტურად ვითარდება, მაგრამ აუცილებლად განვითარდება, მოვა დრო და ყველა ენერგოწყარო იმდენად მიმზიდველი გახდება, რამდენადაც ესე ვთქვათ, ტარიფი გაიზრდება. აქედან გამომდინარე, მინდა ვთქვათ, რომ ეს სიმბიოზი ზოგადად თუ ჰიდრო, ქარი და მზე ერთად მუშაობს, არის ძალიან კარგი. ცალკეულ წილად აღებული, ესე ვთქვათ, რომელიმე განახლებადი ენერგიის დარგი, ან კონკრეტულად ენერგიის დარგი, გენერაციის, რა თქმა უნდა, არ არის იმდენად ეფექტური სახელმწიფოსთვის და არც სახელმწიფო მართვისთვის. ჩვენ გვინდა მივახციოთ პირველ რიგში ენერგოდამოუკიდებლობას. ენერგოდამოუკიდებლობის მიღწევისთვის ყველა, ესე ვთქვათ, მცირე თუ ესე ვთქვათ, დიდი გენერაციის წყარო ჩვენთვის უნდა იყოს აუცილებლად განვითარებული. რაც შეეხება ჩვენ გეგმებს, ჩვენ მუშაობთ კონცენტრირებული მზის ელექტროსადგურზე, რაც იქნება სიახლე, ესე ვთქვათ, საქართველოს ბაზისთვის, იმიტომ რომ მსგავსი ტიპის პროექტები ხორციელდება ძირითადად უდაბნოში და ესე ვთქვათ, მსგავს ადგილებში, სადაც სულ სხვა ტიპის კლიმატი არის და სულ სხვა ტიპის ეფექტურობა აქვს. ქარს რაც შეეხება აქტიურად თანამშრომლობთ სხვადასხვა კომპანიებთან და ვახორციელებთ წინარე კვლევებს და სხვადასხვა ტიპის კვლევებს, ტექნიკურ-ეკონომიკურ დასაბუთებებს. ჩვენ თვითონ არ ვფიქრობთ ესე ვთქვათ ქარში ინვესტირებას, თუმცა საკონსულტაციო საქმიანობას. დიახ, თუმცა ჩვენ აქტიურად ვმუშაობთ ზღვის აკვატორიაში ქარის წისქვილების განვითარებაზე და ეგრეთ წოდებული ოფშორი. ეგრეთ წოდებულ ოფშორზე, სადაც ჩვენი ინტერესიც არის და ვფიქრობთ, რომ შეიძლება ამ პროექტები მოდით მაგასთან დაკავშირებით ჩაკითხებით, იმიტომ რომ უბრალოდ წარმოვიდგინე ვიზუალური მხარე, როდესაც ანუ გორის ქარის ელექტროსადგურები აშენდა, ეს ევროპაში ახლა არ ახალია, თუმცა რამხელა ეფექტი და რამხელა რაღაცა ინოვაციური ლანდშაფტი მოქცა, როგორი ლამაზი იყო, უბრალოდ ხა წარმოვიდგინე, ახლა შავი ზღვის პირეთში ოფშორის დიდი ქარისადგურების ფერმა. რამდენად განხორციელებადია და ყველაფრის ისე წასვლის შემთხვევაში, როგორც თქვენ ფიქრობთ და გეგმავთ, როდის შეიძლება ეს ვიხილოთ. მე მინდა რომ რაღაცა პოზიტიური ნოტაზე წავიყვანოთ ჩვენი გადაცემა დასასრულისკენ. ზოგადად თუ დავაკვირდებით მიმდინარე ეკონომიკურ მოვლენებს, აქტიური გახდა საზღვაო პორტები და მათი განვითარება. ყველა ინფრასტრუქტურას სჭირდება შესაბამისი ენერგო, ესე ვთქვათ, კვება და სასურველი იქნება ენერგო დამოუკიდებელი იყოს თვითონ ობიექტით ინფრასტრუქტურას. დღესდღეობით მიმდინარეობს წინარე კვლევები, როგორიც არის, ესე ვთქვათ, საბაზისო გეოლოგიური კვლევები და იმ შემთხვევაში თუ ეს ტექნიკურ-ეკონომიკურად მომგებიანი იქნება, სარგებლის მომტანი იქნება, დღეისათვის აუცილებლად მალე გახორციელდა. მაგრამ გარკვეული რისკები, რომელიც ოფშორი მოგეხსენებათ, უფრო ძვირიჯდება ვიდრე onshore, ესე ვთქვათ, ხმელეთზე მშენებლობა. შესაბამისად, ინვესტორი შეიძლება, ესე ვთქვათ, ზუსტად ის სიტუაციით დაფრთხეს, ან გარკვეულწილად გადავადდეს ამის განვითარება, მაგრამ აუცილებლად ვიხილავთ უახლოეს მომავალში მსგავსი ტიპის პროექტებს. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით. მე ვისურვებდი რომ ზუსტად ასეთი ინოვაციური პროექტები, როგორც ახლა ახსენეთ, მრავლად ქონდეს ჩვენს ქვეყანას და რეალურად ამიტომ რომ შევკრათ ეს ყველაფერი ეკონომიკა თუ ნიშნავს შეზღუდული რესურსების სწორად მართვას, აქ შემთხვევაში
ეს რესურსი, შეზღუდული რესურსიც, რომელიც ძალიან მრავლად გვაქვს საქართველოში განახლებადი ენერგოწყაროს რესურსიც, არ ათვისება გვაბრუნებს იმ წერტილში, რასაც ნიშნავს, რასაც ეს ყველაფერი პასუხობს შეკითხვას, რატომ ვართ ღარიბები. თუ არ ავითვისეთ ის რესურსი, რაც გვაქვს, ვიქნებით ღარიბები. წარმატებებს გისურვებთ, წარმატებები მთლიანად Gross Energy Group-ის გუნდს, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ შევახსენებთ მაყურებელს, რომ დავით ყებუჩავა Gross Energy Group-ის საოპერაციო დირექტორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.